საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის მიერ მარკირებას დაქვემდებარებული დიდი ოდენობით ალკოჰოლური სასმელის აქციზური მარკის გარეშე რეალიზაციის ფაქტზე დაკავებულია საქართველოს ერთი მოქალაქე. საქმეზე ჩატარებული ოპერატიულ სამძებრო და საგამოძიებო მოქმედებებით დადგენილია, რომ ბრალდებული საქართველოს ტერიტორიაზე ახდენდა მარკირებას დაქვემდებარებული ბრენდირებული ალკოჰოლური სასმელის დავითის აქციზური მარკის გარეშე რეალიზაციას. საგამოძიებო სამსახურის მიერ მტკიცების სახით ამოღებულია 700 ერთეული უაქციზო ალკოჰოლური სასმელი. საქმეზე მიმდინარეობს გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის მეორე მუხლის მეორე ნაწილით, რაც სასჯელის სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 4-დან 6 წლამდე ვადით.